გამარჯობა, მოგესალმებით ჩვენვართ ეთერში. აი ამ საინტერესო მამაკაცთან ერთად, რომლის სახელიც არის მამუკა ბოჯგუა, შევზარეული რესტორანი დადიანი. რესტორანი დადიანიდან, რომელიც მინდა გითხრათ, რომ პირადად ჩემთვის იყო აღმოჩენა, იმიტომ რომ ისეთი მეგრული კერძების სურნელი და სახელების ორომტრიალი დამხვდა, რომ პრინციპში კარგი გიდი მჭირდებოდა ამ ყველაფერში გასარკვევას და აი ბატონი მამუკა ჩვენი შეფი არის დღეს დადიანის რესტორანიდან ჩვენთან ეთერში. მოდით მე ამ სიტყვებს ვერ ვიმახსოვრებ ხოლმე და ვიტყვი ყველაფერს წინასწარ. ჩინჩოლია ძრძ ჯურჯანი, სწორად ვამბობ? ჩინჩოლია სტორია, ძირწი არის ეს ჩვენებური სოუსია. დიახ. მაწონში. ჯურჯანი? Ну, ჯურჯანი ეგრეთ წოდებული კუჭმაჭი. ცხელი კუჭმაჭი. მეგრულ ხრობებს ახეთ ჩვენ. მოკლედ, შედარებით უფრო ნაცნობ კერძებს გავაკეთებს დღეს თქვენთვის პირდაპირ ეთერში. მინდა გითხრათ, რომ ბატონმა მამუკამ შემოგთავაზა ძალიან საინტერესო კერძი. მეგრელების სიამაყე შეიძლება ასე იყოს. მოდი თქვენთვის ამ კერძების შესახებ. რას გაგვიკეთებთ დღეს? დღეს გაგიკეთებთ, მოგიმზადებთ უძველეს მეგრულ სამზარეულოდან ყველასთვის ცნობილ გებჟალიას. გებჟალიას. ეს არის უძველესი კერძი. რომელიც და მოდის. გებჟალია და კიდევ? დიახ, გებჟალიას გაიგეთებთ. რაც უხდება ამას ახლა გებჟალიას, ეს არის ჭვიშტარი. რომი უხდება, ელარჯი უხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში მე შევეცდები მოამზადო ჭვიშტარი. მოდი, მე მოვამზადებ ჭვიშტარს, იმიტომ რომ გებჟალიას სალითვალით შემოქედავთ როგორ გააკეთებ. მეც მაინტერესებს, სიმართლე რომ ვიტყვი, ბატონო მამუკა, ყოველთვის მეგონა რომ ჭვიშტარი სვანური კერძი იყო და რადგანაც მეგრელები ამბობთ რომ ჩვენია, მე თქვენი მჯერა. მოკლედ, ყველაზე მთავარი კომპონენტი ამ კერძების დასამზადებლად არის ძირითადად რძის პროდუქტი, რომელიც რესტორან დადიანს აქვს განსაკუთრებული, იმიტომ რომ მათ აქვთ კერძო მეურნეობა, საიდანაც ეს ყველაფერი მოდის რესტორანში. კერძო მეურნეობა, კი ბატონო, გეთანხმებით. და პროდუქტი შემოდის ამ კერძო მეურნეობიდან. სენაკის რაიონია, რასაც სოფელში ხდება, გვაქვს ჩვენი მეურნეობა. აწარმოებთ რას? ვაწარმოებთ რძის პროდუქტს. ხორსთან გვაქვს შეხება. დიახ. ძირითადად ღორის ხორცი, აჰა, გოჭი, ქათამი, ესეთი რაღაცები. რძის პროდუქტი ყველაფერი. ყველაფერი იქიდან არის. კი ბატონო. ყველაფერი ნატურალური არის. მე ყოველთვის მიჭირდა ხოლმე, როდესაც მეგრელ ყველის გამყიდველებთან მქონდა ურთიერთობა, შეხედეთ როგორი სულგუნი მაქვსო მეუბნეოდნენ და აი შეხედე როგორი სულგუნი გქოს მართლა მოტანილი. თუ შეიძლება ბატონო მამუკა, აგვიხსენით როგორი უნდა იყოს კარგი, ნამდვილი, ეკოლოგიურად სუფთა სულგუნი. სუფთა სულგუნი. კარგი ახალი სულგუნი. ეთყობა ამ სულგუნს ახლა თქვენ ხდებით. აბა შეგვახედეთ კამერებს ვანახავ. აა მაგას გემო თუ არ გაუსინჯე, ისე არ დაეთო. გემო პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ეს ხიმად მოდის. არა, ეს არის ძე. აი ახალი ამოყვანილი, ეს არის სადღაც 1-2 საათ ნახევრის უკან ამოყვანილი სულგუნი. აჰა. და ეს ტრაფად მოგეწოდებით პრინციპში ამოყვანილი 1-2. ამოიყვანენ სულგუნს სენაკში და პირდაპირ აგზავნიან ბახტრიონის 11 ნომერში რესტორან დადიანში, იმიტომ რომ მე ჩვენ მივირთვა ძალიან გემრიელი კერძები. საოცარი სულგუნია ნამდვილად. ეს საფიქოვ რო არ დააგემოვნოს, ესე პირდაპირ ეთერში არ შეუძლია. ამ მოიყოლებოდო რამდენი რამე გასაკეთებია. სამოსისტანი სამოსი არ დასვარო სულგუნი. არა, არა, შევეცდები. მე შევეცდები რა ისე წარმოვადგინო დადიანურას. რძე როგორ გაზდის სულგუნს, ეს უნდა ნახოთ. არ ვიცი, აი ოპერატორებს თხოვ ეხლა. თქეშით გაზდის რძები, კი არ მოწამკარებს თქეშია ეს. და სანამ თქვენ ქებჟალიას მოამზადებთ, მე ცოტა იქით გადავალ ერთი ნაჭერი სულგუნი. ყველი ისე იჯდები ჩუმად კუთხეში. მოდით გეტყვით რომ ეს არის ნადუღი, ხო? ნადუღი. ესაც სენაკიდან ჩამოტანილია? ესეც ჩვენის ნადუღია. იცით რა არის? აი ნადუღზე ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე რომ ვიყიდო, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, მე როგორც მყიდველმა არ ვიცი კარგი ნადუღი რას ქვია და თუ შეგიძლიათ ამიხსნათ, ეხლა რო ვუყურებ თქვენი არის რაღაც ერთგვაროვანი მასა, პრინციპში შეიძლება ითქვას გათქვეფილი караქივითაა თითქმის. არა, გათქვეფილი караქივით არ არის. როგორ გავარჩიო? როგორ ეკადრება შაი? ნუ ნადუღი უნდა იყოს ფაფუკი. ამიტომ რა თქვა? არანაირი შეკრული, აი ძალიან ზედმეტად შეკრული. ანუ შიგნით რო აქვს ხოლმე. ხო, შიგნით აი კორდები ისინი არაფერი არ. კურკუშელები რაღაც ესეთი. რას ნიშნავს, როდესაც კორკუშელები აქვს ნადუღს? ეს იმას მიუთითებს, რომ გადამწიფებულია რაღაცნაირად, დიდხანს გაჩერებულია და ასე შემდეგ. შენ გამოცული შეიძლება იყოს ასეთი? არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული. გასაგები. ნუ ახლა ამ წუთას ეს არის შეზაებული, აქ არის ცოტა პიტნა. აჰა. პიტნის აჯიკა ჩვენებურად გაკეთებული აგერ. პიტნის აჯიკა? კი ბატონო. ეს რა არის? ახალი რამაა?
პრიტი საჯიკა, რომელიც ამ კერცში არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვათაშორის. გებჟალიაში. დაახლოებით რა დრო ჭირდება გებჟალიას დამზადებას და რამდენად შეიძლება იყოს მოსახერხებელი დიასახლისთვის, რომელსაც არასოდეს აკაუკეთებია. ძალიან უცებ კეთებადი კერძია, სულ რაღაც 10-15. თან დავიწყოთ რომ მოდი დავიწყოთ. მეც შეუერთდები ბატონ მამუკას, გავაკეთებ ჭუშტარს, რომელიც დამეფიცება რომ ნამდვილად არ მაქვს არასდროს გაკეთებული, თუმცა ბატონ მამუკა მირჩია რომ გამომეყენებინა ამ ყოლაფრისვის კვერცხი, ცოტაოდენი ზეთი, არაჟანი და ყველი რაც თავარია ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მნიშვნელოვანი სიყარო სიმიდის ფქვილი, ესეც მე მგონი სენაკიდან მოწეული მოსავლისაა, ხო? და ყველაზე უცნაური იყო ის, რომ გაგიმზადებია ჭუშტარი? კი, მაგრამ ეს არ ვიცოდი ზეთი თუ უნდა და მე ცოტა ეს კვერცხი თუ უნდა და ზეთს უკეთებ ხოლმე ცოტა არაჟანს და ნუ ეხლა არა მაქვს ეს სულგუნი, მაგრამ შენ არა გაქვს 25 წლიანი გამოცდილება როგორც ჩვენ შეფს. ნამდვილად. ეს მაინტერესებს, წყალს თუ უმატებ ჭუშტარს? წყალს უმატებ კი, ცოტა. ესე მითხრა აკრძალულია წყლის გამოყენება. პირდაპირ უნდა გამოიყენო თამაშიო. კი. ასე რომ რას არ გაიგებ შეფისგან? სატანა არ შემიძლია. ჭვიშტარი ჩვენთან ცხובה უკვე, იმიტომ რომ დრო რომელიც არის მისთვის განკუთვნილი შეიძლება ჩვენს საეთერო დროში ვერ ჩაჯდეს და ამიტომ იძულებულები ვართ წინასწარ გამოვაცხოთ. თუმცა მე ახლა განახებთ როგორ მზადდება ნამდვილი ჭვიშტარი. ულუფების მიხედვით შემიძლია გითხრათ, რომ რეკომენდაცია არის 150 გრამი ჭადის კარგად გაცრილი ფქვილი, 150 გრამი კარგი ესეთი რძიანი სულგუნი, ხო? როგორც აი ეს. როგორც ეს? არაჟანი კვერცხი და ზეთი. ასევე ერთი ცალი კვერცხი, დაახლოებით 2 სუფრის კოვზი ზეთი და ასევე ზეთი დაგჭირდებათ ფორმაში ძირზე მოსასმელად და ცოტაოდენი არაჟანი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შევკრათ. მარილი არ ჭირდება? ნინა, ნინა, თუ შეიძლება შეფს ვთხოვოთ ზუსტად მოგვიყვეს რეცეპტი, თან მომზადეთ გებჟალიას რეცეპტი, რომ ვიცით გებჟალის მომზადებას. დაუჭრით სულ. ძალიან თხლად ჭრიქით. ძალიან თხლად დაუჭრი, იმიტომ რომ უნდა ჩავყარო ადუღებულ წყალში, უნდა გადავხარშო. გადახარშოთ? კი ბატონო. ბატონო მამუკა, თქვენ მითხარით, რომ ნამდვილი გებჟალია კეთდებაო ახლა დამოყვანილი ჭყინტიყველისგან, რომელიც თბილისში არ მოიშოვებაო. იმ ყველისგან, რითაც კეთდება თვითონ სულგუნი. აჰა. ამწუხაროდ თბილისში ჭირს ამ ყოლაფრის მოძიება. ამის მოძიება. ამიტომ რეკომენდაცია მაინც პირველ რიგში ჩვენთანაც. არა, რესტორან დადიანში არის ეს სულგუნი, მიბზანდით და ჭამეთ და ესეთი გებჟალიაც. ეკონომიურობა ახლა ამ შემთხვევაში არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ხლათ უნდა დაიჭრა სპეციალურად ყველი. ბატონ, ეს რას უწყობს ხელს, აი რომ თხელი იყოს მაქსიმალურად ყველი. კითხვა ვერ გავიგე, შეიძლება. ანუ ეს თხელი რომ უნდა იყოს ყველი, რას უწყობს? მალე მოხარშავ, მალე მოიხარშება. აი მე რა მოვიტანე ამასაში. კარგად მოვიტანია. გადმოიღე ახლა, სჭირდება იმისთვის რომ აი მეგობრებო, ეს არის სახიერი გავხადოთ ყველაფერი. ეს უკვე მომზადებული. ეს ჭვიშტარია? ეს ჭვიშტარი არის. გადმოაბრუნენანი. ფრთხილად ხელები დადე, ა დადე. აი ასე. ამოაბრუნე. შეფს მინდა ვკითხო ერთი რამ. გებჟალია ასე თუ ისე ცნობილი კერძია. კიდევ რა კერძებია ისეთი რესტორან დადიანში ძველი რეცეპტები ახსენეთ თქვენ? თქვენ მოიძიებთ ამ რეცეპტებს და აღადგენთ, ხო? თანხმები თამაში უამრავი კერძი გვაქვს. ძველი მეგრული კერძები, ძირითადად გვინდა მაინც ძველი ტრადიციების შევინარჩუნოთ, ვეძებთ. ვიგონებთ ჩვენს რაღაცებს, აღვადგენთ. რა თქმა უნდა, 25 წლიანი გამოცდილება გაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვენიც დაამატოთ ალბათ. სხვათაშორის მე რეცეპტებს ნაკლებად ვიცნობ, მაგრამ მენიუს გულდასმით ვსწავლობდი ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე და აღმოვაჩინე, რომ უძველესი რეცეპტები, ესე მხოლოდ უძველესი რეცეპტები, განსაზღვრება კი არ არის, კონკრეტული სახელებიც აქვთ მას მენიუში. გეტყვით, რომ ამას ქვია შავი ზღვის კამბალა ბაჟეში, მიწერილი აქვს ჭილებში, რომ ეს არის უძველესი რეცეპტი. ასევე აქვთ ურდღელი უძველესი რეცეპტით, რომელსაც დადიანები თავის ძვირფას დარბაზში მიირთმევდნენ ზუგდიდში და სხვათა შორის კიდევ აქვთ ხოხბის ჩახოხბილი დადიანურად. აი, როდესაც ვკითხულობ ხოლმე ამ მენიუს, პირდაპირ წარმოიდგინე, რომ გრძელი ესეთი სადედოფლო კაბა მაცვია და ვიმყოფები საოცარ ადგილას. დაგეხმაროთ. ამასობაში შეფმა გამიზიარა ერთი პატარა საიდუმლო გებჟალიას გაკეთების დროს, თურმე სულგუნი უნდა გადაიზილოს მხოლოდ ერთი მიმართულებით. და მომცა ნება, რომ მე ვისწავლო და ჩავერიო მის რეცეპტში. ამიტომ მე შევეცდები, რომ დავიცვა მისი მითითება და მე მგონი უკვე მზად არის. რამდენი წუთი უნდა იყოს შეფეს ყველაფერი გაგრძელდეს?
გადახვევა, გადა ორკუჩი მაგის ამოღება შეიძლება. ჩემი პროდიუსერი, რომელიც სამეგრელოდან შორს არ არის და აგრეთვე ძალიან ახლო კავშირები აქვს, კარნახობს გადახვევა ქვია მაგას. სოფიკო, ისე გერჯალია ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქართული ვერსია, რომ ერთი სული ველოდები. როდის დასრულდება და კარგად ახვიე ახლა სოფიკო. კი, გვაკეთებ რაც დამავალა შეფმა, მე მგონი ვასრულებს სწორად. მე ვარ აღმოსავლეთის განსხვავებით. ვეთყვი ჩემს მაყურებელს და პირველად როდესაც ვნახე როგორ იზილებოდა მჭადი ჩვენთან ოჯახში, ეს არ იყო ტრადიცია, ეს იყო პრინციპში იმერული მჭადის რეცეპტი, იმიტომ რომ ლია ელიავა ერთ-ერთ ფილმში აკეთებს უკანასკნელი ნარჩენებისაგან ამ მჭადს და აკეთ იქით დარბოდა ეს მჭადი და წეღან ვეკითხებოდი ბატონ მამუკაცაც რომ როგორი უნდა იყოს მჭადის ის კონსისტენცია რომელიც ჭუშტარში არის მისაღები. ბატონო მამუკა, აი შეხედეთ, ასეთი უნდა იყოს თუ კიდე უფრო მეტად შეკრული როგორ გუჩე დიხანს უნდა ცო მოცომვა როგორც თქვენ ეძახით. კი. ცოტა უნდა დაამუშავო. ცოტა უნდა შეიკრას ანუ კლიანად. უნდა შეიკრას, უნდა შეიკრას. ბატონო მამუკა, მორბილდესო ესო და მორბილდა უკვე ვეღარ მოვასწრებთ, დავამთავროთ ეს თორე. გული დაწესდება. ეს შეგიძლია თქვენ დასვათ, ზეთი წაუსვათ მაგას, ფუნჯი აგერა. მე გეტყვით რომ თუ თქვენ არ გაქვთ იმის საშუალება რომ გამოიყენოთ ფორმა რომელშიც გააკეთებთ ჭვიშტარს, მაშინ თავისუფლად შეგიძლიათ ის ხელში მოზილოთ კარგად მისეთ მრგვალი ფორმა და შემდეგ უკვე დაამატოთ გუმელში გამოსაწყობად. დაახლოებით 15-20 წუთი ჭირდება ჭვიშტარს იმისთვის რომ გამოსვეს. ხელი არ არის ბატონო. ზედაპირზე, ნუ ახლა მე ცოტა ხელი მიჩვეული მოკ. მოკალული გაქვთ ხელები. და ისე დავშოთ თუ ხელი არ არის გაწვრთნილი ამ ტემპერატურაზე, რა შეიძლება გამოიყენოს დიასახლისმა? ხმარეთ რაღაცა ხის შეიძლება. აჰა. ისე სულგუნის ფორმა მიიღო ჩვენ მაგებჟალიამ. ხო, გონდა უფრო გონი ესე პირდაპირ იჭმევა. გავწელეთ, გვაქვს ჩვენი თბილი სულგუნი. შემახსენეთ ახლა მე თქვენ კაკრას კერძე, ისე იჭმევა რო თქვით. დია. ისეთი სიყვარული. აა, ესე შეიძლება რომ იჭმევთ ამას. ამას ისეთი ნიშნა. ეს თუ არის შურჩული, თუ არ ჩაკ. ამას რა შეჩურჩულებით მიწყალი თუ სიყვარული შინით აპერი არ გამოვა. ართი გოჩი გომლო თუ. ფათაშორის რესტორან დადიანში ძალიან კარგი ფოლკლორული ჯგუფი წავთ, რომელიც აფორმებს თქვენს იქაურ ნადიმს ან ლამაზად და გემოვნებიანად. და თქვენ რამდენადაც ვიცით მოცეკვავეთა დასიც გყავთ ხომ რესტორანში? კი, კი, გყავს. მოცეკვავე. აა დედა სტუდიაში მუსიკა სულ სხვანაირად წამოვა ახლა ეს გებჟალია და ჩემი ჭვიშტარი. ესე იგი ამის შემდეგ როდესაც გავაფრთხელეთ სულგუნი სიმღერითა და გულთბილი დამოკიდებულებით წავუსვით ჩვენი პიტნის აჯიკა. წავუსვით პიტნის აჯიკა და ახლა იწყება ყველაზე ისეთი თვალსაჩინო მომენტი. აი ესე. ბატონო მამუკა, რა მაინტერესებს ცით? მე გამომჩა შეიძლება ყურიდან, მაგრამ ჩვენს მაყურებელს უთხარით როგორ კეთდება ეს ყველაფერი, რა პროპორციებით? პიტნის აჯიკა მე მგონი სასწაულებელი თემაა. სიტყვაზე. დია. 100 გრამი პიტნა. დიახ, სულ რაღაც 10 გრამი ქინძი. დიახ. ცოცხალი ქინძი არის, ხომ საუბარი? შემდეგ წვანე წიწაკა. დიახ. წვანე ფოთოლ ნიორი. ფოთოლ ნიორი? ახალი ნიორი. ახალი ნიორი. აჰა, გასაგებია. დაკეპილი თუ გატარებული ეს ყველაფერი? ძველ მეგრულ სამზარეულოში ამას ყველაფერს ნაყავდნენ. ქვასანაყი. გეთქვათ შემთთვის მეც აი ასეთი ქვასანაყი. ნინა, ნახე რა საინტერესო პროცესი დაიწყო, გადახვევა გებჟალიის. გადახვევა დაიწყო გებჟალიის. და იწელება და იწელება სიგრძეში, ანუ LRG-ვით ამან შეიძლება უგრძესი ფორმაც მიიღოს, ხო? კი ბატონო. და ეს შანსი არ არის ამ დროს როდესაც თბილისელი მეგრელები მყავდნენ და ამ კონდეს და ბატონო მამუკა ვაცადოთ ბატონ მამუკას საინტერესო შანსი ხომ არის შეიძლება გასკდესო ეკა გვეკითხება არა გასკდომით არა თუ кай ყველი არის ახალ ახალი თქვა ეს ყველი მოხარშული და მე გაფრთხელებული და აი ისიც ცნობილი მეგრული გებჟალია ამ გებჟალიას დავარგება ჭირდება თუ პირდაპირ გადახვევიდან და დაჭრიდან უკვე მზადა გასასინჯოთ? პირდაპირ მზად არის გასასინჯოთ მე რომ ახლა სერვირობა რა თქმა უნდა აი ეგ ნანიკო მიადგა და ვეღარ ვაჩერებ ამას მეგრელებო ვიცით რომ ბევრი მიყურებთ ბებია ჩემი ცოცხალი რო იყოს დამჭი და რა გავაკეთე აი ეს მაწო ავიღე ჭიშტარი წაუსვი პიტნის აჯიკა და დავადე ყველი ეს რაღაცა ჩემებური კერძია და
გთხოვთ, მომიტევეთ. სხვათაშორის მე ახლა მინდა ყურადღება გავამახვილო თქვენი აი ამ პატარა ქოთანზე, რომელიც კონკრეტულად რესტორანი დადიანისთვის მზადდება და შიგნით მოთავსებული არის კამეჩის მაწონი. პირველად როდესაც და ეს იყო რამდენიმე წლის წინ მე აღმოჩნდი სამეგრელოში, აღმოვაჩინე რომ ძალიან ბევრი კამეჩი დადიოდა და ესე გამეკვირდა რა შეჭirdებათ ეს ხო გადაშენებული ცხოველია თქო, მე მეტყვის ამისაგან ჩვენ გადაშენებული კამეჩი საქართველოში აღმოსავლეთ ნაწილში კამეჩები თითქმის არ არიან. აი ახლა ჩვენ აი ესე მოსაჭრელ მაწონს გადმოვიღებთ აი ამ ჯამში ღმერთო ჩემო მეწოდება ესე რომ გადმოვა. როგორ იჭრება რა? საოცარი არის ღმერთო ჩემო. ეს ბატონო კლიანად გამოვასწროთ, გებჟალია დავასრულოთ ზემოდან რამდენიცაც მახსოვს. მოსხმა უნდა ზემოდან. აი ნანიკო საინტერესებს ეს იჭმება თუ არა ცალკეო? ბატონო მამუკა მე გავაკეთებ ერთ კომენტარს თქვენთან, მე დაგემოვნებული მაქვს დესერტი რომელიც მზადდება კამეჩის მაწვნისგან, უმატებენ კიდევ ნიგოს და მუხურის თაფლს. რომიცოდეთ გოგოებო მუხურის თაფლი რა არის? ეს გაგვისინჯავს ნინა. გაგისინჯავს. ერთად ვიყავით თუ გაგზავნოთ. აი ეს დესერტი მე არ მახსოვს იყო თუ არა მასში. ოღონდ ეს არის ლეგენდარული კერძმე პირადად რო მკითხოთ, იმიტომ რომ მსგავსია პანაკოტის, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებული არომატები აქვს. ბატონო მამუკა, მე შეცდომით ვიცოდი, ვასხავდი აი ამ სითხეს, რომელიც სულმა დამიტოვა, იმიტომ რომ არ ვიცოდი ეს რაღაც მეგრული აჯიკის აი რაქვი ამ აჯიკის შესახებ. პიტნის აჯიკის. აი სულ ჭინტიყველი რო არის. დიახ, სადღაც ახალი ამოღებული და გადასახარში მაგის წვენი კარგი. აჰა. მიღებული წვენი. გასაგებია. მაგის წვენ. ამ შემთხვევაში მე შევეცადე არ გამომეყენებია მაგი. Ну თქვენ ახლა როგორც უკვე აღნიშნეთ რეცეპტებს ამდიდრებთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, მე ამდენი გამოცდილება არ მაქვს სამწუხაროდ, თუ მიიღებთ შეგირდათ ვისწავლიმეთ ამას დიდი სიამოვნებით. ბატონო მამუკა, თქვენ იმდენად სალონური გაქვთ რესტორანი, რომ მაინტერესებს დიდი ბანკეტების გადახდა თუ ხდება ხოლმე. ბანკეტები კი ძირითადად ბანკეტები. ხო, რა ძგი და გადაიხდა. ხორცელია გეგმაში. კი ბატონო, კი ბატონო. ვიზრუნებთ ჩვენ. მეჭვიც არ მეპარება რომ სათანადო დონეზე. ანუ გავაკეთეთ შესანიშნავი მეგრული გებჟალია, გავაკეთეთ შესანიშნავი ჭვიშტარი. ოღონდ რომელმაც ნახაზარაზე დაადუმა, ნახე ხმა არ მოუღია მთელი ნახევარი ბლოკი, ესე იგი ისე მოეწონა. და რაც მთავარია ჩემთვის აღმოჩენა იყო, აი ეს პიტნის აჯიკა, რომელიც ჩემთვისაც აღმოჩენა, სხვათა შორის ძალიან ბევრი სახის соуსი აქვს, რაც მეგრულ კერძებს კიდევ უფრო დამატებით არომატს ცენს, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ გოგოებო, კიდევ ერთხელ უნდა წავიდეთ ჩვენ ბახტრიონის 11-ში რესტორან დადიანში, იმის ისრომ ეს ბახტრიონი მოწოდა. თავიდან ვისაც არ აქვს, იმან არ გინდა რომ გასინჯოს. ნუ ხარ ესეთი ეგოისტი ნანიკო. ბატონით ჩამოუდოთ. კარგი, კარგი, მოკლედ მე ჩემებური მეგრული კერძი მოვიგონე. ამას რეკლამის დროს ალბათ გავასინჯებ ყველას. და ძალიან გემრიელია ყველაფერი, ყველი ჭვიშტარი და პიტნის აჯიკა. აა, პირდაპირ ჭვიშტარი და მაწონი. სხვათა შორის მე მათთან პირველად ცხოვრებაში გავსინჯე აჩმა მაწონით. აჩმა მაწნით კი ბატონო მიღებული. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან. ანი გოგოს და ატრაგემოსია. სტუდიაში რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, ვისაც არქიტექტურა გაინტერესებს, დიზაინი დაგვეოდეთ, ჩვენ სწორედ ამ თემით სტუმრებთან ერთად დაბრუნდებით. დროებით.